Πλησίχασταν στις κλεισφαίρι αγατσόσουετη αραδάχρυλης δάσαχρυλής αλβαδμάτσνια αραβιταρή σχουά σαν σοβλό αμάσεν με τη αργαμάτσνια Ebidan lajvarts kashria Arabitaris khoasam shoblo Amasem meti Hargamachnia Shvenieri orsvashua Kaukasis kedi Dasitva binvis Bemerkulshi lahran gachria Arabitaris khoasam shoblo Amasem meti Arabitaris khoasas khoasnar gamachnia Arabitaris khoasam shoblo Amasem meti Сихестан, сисхлис фери, агачос свети. Арадахрилис та сахрилис, албат мацния. Аравитарис хвасам шобло, амасем мети. Аргамачния. Аравитари схвасам шобло Амасем меди Аргамачния მადლობა ბატონებო ქალბატონებო საღამოში დავისა. დიდ მადლობას მოგიხდით მოგზანებისათვის, ყურადღებისათვის, ასეთი სიტყვისთვის და ტრადიციული მხარდაჭერისათვის, რასაც მე და ჩვენი ანსამბლი ვერია ყოველთვის გრძნობთ. დიდ მადლობას მოგიხდით. 65-ის კი არა, 100 წლის კაც რო კითხო, რომ დრო როგორ გავიდაო, აუცილებლად გეტყვის ძალიან სწრაფად. ასე ცხოვრება ეტყობა ჩვენთვის და ჩვენ მას წუთი სოფელი შევარქვით. მაგრამ წარმოიდგინეთ ამ წუთი სოფელში, როდესაც შენ ცხოვრობ ისე, რომ სასიამოვნო წუთებია მოსაგონებლათაც და ცხოვრებას ასე ატარებ. ალბათ
ეს წუთი როდესაც იტევს ათასობით კონცერტს, როდესაც ჩემს ივერიასთან ერთად, ჩემს საყვარელ ანსამბლთან, ჩვენ საყვარელ ანსამბლთან ერთად 71 ქვეყანაში მოგხვდა საგასტროლო ყოფნა. 30-ზე მეტი, ალბათ თუ 30, რა ვიცი, ახლა არ დაგვითვლია, ისე ვამბობ. საკონცერტო პროგრამა გაჩვენეთ და ვაჩვენეთ ჩვენ ქვეყანას. აქედან 4 მიუზიკლი, რომელთაგანაც ერთ-ერთმა თოვლის ბებოს ზღაპარმა, აი ამ სცენაზე, აი აქ, 6 თვის მანძილზე სრული ანშლაგებით ჩაიარა. 164 კონცერტი მიმუშავეთ. მაშინ თითქოს არაფერი არ იყო და ეხლა ვდგევარ აქ და მართალი გითხრათ ძალიან მღელავთ. არც წარმატებები გვაკლდა და არც დიდი სიხარული, მაგრამ ამასთან ერთად ჩვენ ანსამბლშიც და მე თვითონ დიდი ტკივილიც გავიარეთ, რაზეც შემდეგ მოგახსენებთ. იქამდე კი სიტყვა რო არ გამიგზელდეს, ერთსაც გეტყოდით. ბატონ ჯემალ ბაღაშვილი არის ჩვენი სულისჩამდგმელი, სცენარისტიც, ლიბრეტოისტიც, სიმღერებსაც წერს, ლექსებსაც გვიწერს და ერთ-ერთი პროგრამის შედგენის დროს დამიძახა და მითხრა: აჰა ბალღო, გაჩუქებ სიმღერაო თავის ლექსით და ყველაფრითო. მაგრამ ამას თან დაატანა, რომ აი მომისმინეო, ადამიანიო წლებთან ერთად ან ბერდება, ან იზრდებაო. მე შენო გაზდას გირჩევო და რატო იციო? სიბერე არის ხანა, როდესაც ადამიანმა ყველაფერი იცის, მაგრამ არავინ არაფერს აღარ ეკითხებაო. აი ესე მითხრა ჩემმა ჯემმა. ამიტომ გაზდა ვარჩიეთ. ახლა კი აი ზუსტად იმ სიმღერას შემოგთავაზებთ, რომელიც ბატონმა ჯემალმა დამიწერა. ეს ცხოვრება მალულა, დოღია და მარულა, ჩემი რაშიც მიჰქრის არა ჩერდება. რა უყოთ რომ ჯაღარა თმაში შემოპარულა, გული გული თურმე არა ვერდება. აშოპილი ასულის სილამაზეს გაბრული, დამსაფრავს და გული გამიჩერდება. სინდის ნამუშეთრული თავში მატლე ბეტრული, ექნა ძმაო გული არა ვერდება. გულტირი ვარ გულის ნებით ტირი ვარ, გულიდან ვეგული ანად მღერი ვარ. ასი წლისაც არ ვიქნები ბებერი, გული შემჩეს სოღომ ნუბერებელი, გული შემჩეს სოღომ ნუბერებელი. რასაც ვხედავ თისავა, ღვთისგანა ვარ ღვთისავა, გული ჩემი ვერ გადასვა ფერდება. რომავა და მიუვალ მისავალი მისავალ, იქაც ვიტყვით გული არა ფერდება. გულის გული გულის თმა, გულის გული გულის თმა, გულნადგენი ისევ გულით მორჩება. დაგიამებს იარებს, აგარიდებს სიავეს, თუ კი გული გულიან ნადირდება. თუ ტირი ვარ გულის ნები ტირი ვარ, გულიდან ვეკულიან ადღერი ვარ. სიცლისაც არ ვიქნები ბებერი, გული შემჩეს სოღომ ნუბერებელი, გული შემჩეს სოღომ ნუბერებელი. ეს ცხოვრება მალულა, დოღია და მარულა, თავის მსაჯი თავის მეთაურითა. უსმიენდერ ბოლაში იმარჯვებენ გულითა, განარაში დგანა პედაურითა. გულის გული გულის თმა, გულის ხური გულის ხმა, გულნათკენ ისევ გულით მორჩება. დაგიამებს იარებს, აგარიდებს სიავეს, თუ კი გული გულიან ნადირდება. ასი წლისაც არ ვიქნები ბებერი, გული შემჩეს სოღომ ნუბერებელი, გული შემჩეს ხალხო უბერებელი.
ευχαριστήσω. Μαλόπτε. Σήμερας, ρωνάσες άχλα σέμοκ ταβαζέπτ, σούρς μη ουτζγνά, δέτα ჩემის ნათესავნას. Მოგახსენებთ მაინც, რომ ჩვენ ოჯახში ხუთნი და-ძმანი ვიყავით. აქედან მარტო მე და ჩემი დაიკო ნუნუ აფწანდება ის შემორჩით. ისაც მინდა გითხრათ, რომ ფრიად დალხენილი ცხოვრება ჩვენ არ ჰქონია, მაგრამ დედა ჩემი ყოველთ სახერხებდა თავისი ალერსი, თავისი სითბოთი გაეთვო ჩვენი გულები და კეთილად დავეზარდეთ. ეტყობა ჩემთვის ცოტა მეტი გამოიმეტა, იმიტომ რომ მაინც უმცროსი ვიყავ, ხო და. Ну, როგორც იყო, იყო. ახლა კი მსურს ეს სიმღერა დედაჩემს და ყველა დედებს მიუძღვნა. Лексуам кмохеро Торой кнеба хтебобе Дашенги чемат сосоварат Сакал сар чемоде Октомнен чемеп сореби Кандури схамазе хвебобе Койганам хиар лороде Da messa plauci le botte Ne da vice non si tuo Se non si gatte ne ore Sa fluarda ingre ote Solo argas colde dole ertese tsuna vigitkho chem sikdis vinitiresa ein chamabnes tsremlepsa sakme swinga ichirvepsa amasso pikrov da gulis amasso yanam pilepsa Tumtsna tesavni datsmani Agra iskhmeni lepsa Solitari antipires Petanas gatli lepsa Me oret khesat isitsa Svisachis galkhinepsa მე დედის გულში ვიქნები წილსაც ვერ დაიწიეთ დედას უყო არ ვაშვილები დედა არ გვასწოვ შვილებსა ამიტომ ზუფი სოფელი სულთან გვაწოვ შვილებსა დედას უყვარ ვაჩვილები დედა არ გვახსოვ შვილებსა ამიტომ ზუფი სოფელი სულთან გვაწოვ შვილებსა დედას უყვარ ვაჩვილები დედა არ გვახსოვ შვილებსა
დედამიწა ტრიალებსო ბრუნოს უქვამ სივდონზე სიმართლე არ დაუჯერე მიტომ დასწო ეს კოცონზე აბა მე ვინ შემიცოდებს უსახმურად ვაგდივა დაჩერე დედამიწა ჩავდივა აბა მე ვინ შემიცოდებს უსახმურად ვაგდივა და ჩერეს დედამიწა ჩავდივა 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 კაცო წოდებული ეხლა მხოლოდ პარკიბა დამიჯერეთ მართალ სვამბო დამიჯერეთ ნახდება ცხოვრებისგან გალახული აღარავის ვარგიბა გაჩერეთ დედამიწა ჩავდივა ცხოვრებისგან გალახული აღარავის ვარგიბა გაჩერეთ დედამიწა ჩავდივა პროლის კოშკებს რომ ვაგებდი სულ სხვას ფიქრობ ამჯერა მარტო ღმერთი სიმედი მაქვს სხვა არავის ამჯერა ვისა ფიქრებს ვინ ვიყავი დღეს ხომ მხოლოდ ლამდივა გაჩერეთ ჩავდივა ვისა ფიქრებს ვინ ვიხავი ეს თან ხო ლამდივა გაჩერე დედამიწა ჩავდივა ჩავდივა არავინ არ ჩამოდის ჩავდივა ბახო საცხარ ბიჭო ჩავდივა აჰ ვერ ჩამოდი ხარ დაარქით ზოგჯერ სიმღერა უცნაურად იბადება ბატონებო კახეთში ერთ-ერთ სუფრაზე ერთი ამბავი მოვიყვნენ და ის დავინტერესდი რომ შემდეგ ამაზე სიმღერაც გავაკეთეთ ასეთი მოგიყვებით უბრალოდ პატარა ანეკდოტის სახით კი არის რომ მიიღო სახშია და ვიღაცამ დააკაკუნა საღამოთი გააღო ახალგაზრდა კაცი დგა ისეთი ლამაზი კარგად მოყვანილი ვინ ხარო და მე ვო მიქელ გაბრიელი ვარ მე რა გინდაო და წასაყვანად მოვედი კარგიო სანამ წამიყვან ხო ვიცი მაინც უნდა წამიყვანო და მოდი ერთ შემოდიო პატარა პური ჩამოთო მაინც საბოლოოდ შევჩამოთ რა დაჭდნენ კარგად დალიეს ჭამეს იქეიფეს ა მიქელ გაბრიელს მოეწონა კაცი ერა кай კაცი ყოფილხარ მოდი არ წაგიყვანო кай ხანიო და წავიდა და დილა ადრიან იქიდან მეზობლისგან ისმის ერთი ყვირილი წივილი რა მოხდაო კითხულობს მიხვა და იქაო კაცო მიტოვა მომკვდარაო ცოლიეუბნება აი ეგ არის აი კრიჟანი კაცი ვარ როგორ ეტყობოდა 2 ლიტრა ღვინო არ ჰქონდა და ელეინებინა და არ წაიყვანდაო აი ზუსტად მაგ თემას ღმერთო მაპატია კაცო რამე ახლა ცუდად არ გამიგო ეგრე არა რაც ხალხი ვარ ისე ღვინო კი მაქვს ის სახში არა ხო და აი ქეთევან შიხაშვილი ჩემი უსაყვარლესი ქალბატონი კომპოზიტორი იმას თხოვე რომ ქეთო მეუთხარი აბა ერთი გადასინჯე მეუთხარი რას ლაპარაკობო ბატონ მორის ფოცხიშვილს აქვს ზუსტად მაგი ლექსიო და მართლა აღმოჩნდა მაგრამ იქ კიდე ქალბატონ თინა ნაცრიშვილის დახმარება დაგჭირდა იქ აუცილებლად და ეხლა ამ სიმღერებს შემოთავაზებთ აბა Thank you.
ხარი გამიღე თხოვა სიკვდილმა მე ვერ გავუღე კარი სტუმარს კარს როგორ არ გაუღებდი მაგრამ შინ ვეგდე თრალი დიდხან სიცლიდაი მერე წავიდაი სხვაგან დალია ცხალი ფეხზე მდგომ ალბებს სიცოცხლით მთრალებს მთებს უკოცნი და ქარი მიქელას მონი აღარ ვახსოვარ უკვე გავიდა ხანი ეპარასისას ეგ არის მისი ვალი ერთხელაც თურმე ჩუმად მოსულა შემოუღია კარი შვილი შვილებთან მარტო ვიყავი და ამარი დათვალი მერე ბიჭებთან სვამ დიდი ლამდე და ვღიღინებდი მთორალი ურმარილიანს ვეღარ შემბედა მაშ არ დამატანა ძალი ნახე იფარი ნიპობა სახლში მეფერებოდა ქალი წინა და უკან გაბრუნდა ვეღარ მომიდო შარი კარი გამიღე თხოვა სიკვდილმა მე ვერ გავუღე კარი სტუმარს კარს როგორ არ გავუღებდი მაგრამ შინ ვეკდე მთრალი მე მგონი კარგი იყო თქვენ ისნებართვით გადაჭარბება თუ არ ჩამით ისეთი ბიჭი დაბადებულა და ურქმევია თურმე დავითი ხალის ბიჭი დაბადებულა და ურქმევია იმისთვის სანდე შენ ორგულობა ბაბა დაბედე და გული ჩვენი სევე კორტნე სუხელი შოთაც დაბადებულა დაბადებულა თურმე დემეტრე ანგებავ ჩვენი საქართველოსთვის ეს რა სიკეთე და მოიმედე სულხალ ფისკარი ცხრავე გაგო ყველა გმირმა და თავდადებულმა დაბადებულა თურმე ვახტანგი სულხალ თევდორე დაბადებულა საქართველოსა ისეც მაგალი უფრო რემედად ამაღლებულა დაბადებულა მთვარე გიორგი თურმე ილია დაბადებულა წუხელის მტერი ერთი რა ჩვენი მას ყოფის ნდობი დადარდებულა დაბადებულა თურმე სულხანი გრიგო ხანძთელი დაბადებულა დაბადებულა ვიჭიმა და გაცენებულა წუხელის თეთრად დაბადებულა სამასი გმირი
ვით დაიხოცნენ ყველანი ერთად. ცუხელის გოგოც დაბადებულა ცისნამი ცისფრად ნაკან კამარი, ისეთი გოგო დაბადებულა დაურქმედია თურმე თამარი. დაბადებულა წუხელის ნინო და ქეთევანიც დაბადებულა, ის ბნელი ღამე თურმე უეცრად ციურის ნათლით განათებულა. ყველას ხაბარინა ოცნებარი ახდენილა და გამართლებულა. დაბადებულა თურმე ნესტანი და თინათინის დაბადებულა. გიხაროდენ ქართველთა შორის ბიძლს მათახინი კვლავ გადებულა და ერთიანი ნანატრი დროის ქართლი ხელახლა დაბადებულა. ერთიანი ნანატრი დროის ქართლი ხელახლა დაბადებულა. მადლობ. მადლობ, დიდ მადლობას გეთქვით. ვისაც ვეძებდი, ვისაც ვნატრობდი, ვერ მიხვდი ისე დავკარგე. ოცნება მენთო აღარ ვაქრობდი, ოქროს საფებით დავკარგე. რა დრო გავიდა რაც იყო წავიდა, რაც შერჩენია გულს, სხვა დარდი არ მინდა. მეგონა თითქოს, მეგონა თითქოს არ არსებობდა ხალათი. შევუნდოთ ყველას, დე ასე იყოს, ღმერთო ფარავდე მარადის. წარსულზე ფიქრი საოცარია, ჟრუანდელი ვით და გივლის. ცხოვრება თითქოს მიახვარია, მოვარდება და ჩაივლის. რა დრო გავიდა, რაც იყო წავიდა, რაც შერჩენია გულს, სხვა დარდი არ მინდა. ვისაც ვეძებდი, ვისაც ვნატრობდი, ვერ მივხვდი ისე დავკარგე. ოცნება მენთო აღარ ვაქრობდი, ოქროს საფებით დავკარგე.
vermiyor ise tavkar ki. Ben, doktatanıyorum. Gidin Harlı'da. Autrije co tam idio, sake i buo. Хуй нога хорошеним смели, кин кетрих во, кин нацители, ше нахар чени, ше водал хена, ше на нармал сол, обновить хена. Хвино ехот. Хвино шехари, таци тупари, вела си мизге, утира в стуали. Роца да да крав, чаму иде, варахав здари, миз твизгия, само трискари. Хвино пикиде, цецхли залевса, суц атулеби, бедби залеза. Шмака дукосни, лама стуалевса, падне бидеда, шау-шау халевса. Евгетуи, халеби самал, соги гагона, сузган гепнабал. Башка цистелса, исари гарепс, сибери жански, заедин нанеп. Сердам чера ром картвелова, расходес аргадашен деба, баглахелахла, багишвилова, калишвилова радак шуен деба, родсаки хиле мама папата, ганме орева был шаме цвета, шенунда гецвас кабах хабарда. Unda da kroder ustavel zeda. Eska iznagian eska berdi dinga kichina bin moga barajirime.
დავადის ქალო იქნებ და ბერდი სიბარის შუქი შემოგებარა ჯირიმე მაშინ ჩემ გვარი ენამ წარედით ბერ დახკილავნე დღეს სილამაზეს ჯირიმე როცა ჩამხრალი კელაფტარივი შემოხვდებოდი ვერის დახმარზე ჯირიმე იმზე დამჯერა რომ ხარ ჩველობა არასოდეს არ გადაშენდება ვაგლა ხელახლა ბადის შვილობა ქალის შვილობა რა დაგუშვენდება როცა გიხილე ციხე კოშკების განმეორება გულს ჩამეცვეთა შენ უნდა გეცვა ოქროს ქოშები და კოტმანობდე რუსთაველზე და ეს ხაის ნაღიან ეს ხავედი ვინ გაგიჩინა ვინ მოგაბარა ჯირიმე თავადის ქალო იქნებ და ვერდი სიბერის უკი შემოგებარა ჯირიმე მაშინ ჩემ გვარი ენამ წარედით ვერ გახკილავდნენ ველს სილამაზეს ჯირიმე როცა ჩამქრალი კელაფტარივი შემოხვდებოდი ბერის დახმარზე ჯირიმე ისკალო იქნებ და ბერდი სიბერის შუქი შემოგებარა ჯირიმე აი მაშინ ჩემ გვარი ნამ წარენით ვერ დახკილავნე ძველს სილამაზეს ჯირიმე როცა ჩამფრალი კელაფტარივით შემოხვდებოდი ბერის დახმარზე ჯირიმე მადლობ ბატონებო თავადის ქალის რა მოგახსენებთ მაგრამ დრო დადგა უკვე ჩემ ქალს დაუძახ ის ჩემი თავადის ქალიც არის დედოფალიც არის რესპუბლიკის დამსახურებული არტისტი ქალბატონი ლილი ზღვაური გეცინა თავადის ქალზე რომ ხეროდი არა ეს სახში რომ მივა დაიწყებ რაღაცა ნურავისე თქვი სიტყვთან ჩაშენი თითების ვით თეთრზე თეთრი სოლაშენი განაპირები მარე უფერეს ყვადარე ბურჩები მედისა სტოლის ბერხელებს ალის ბერტუჩებს ძალის ბერტმას მურავის ეთვი რაც ყველას თან პირზე მეკერა აბა უსიტყვო ana rogorunda me babada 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 babada
მურადის ეთვი ჩემზე კარგად ვერ ვინ გაგიგებს ბედის სანთლები თუ როგორ ისე ვდით დაგვინდეს და მაინც ღმერთო მომესმი შენი სიმღერის ღმართს წვენა ნათელი და სიყვარული ვინათებს გზა მურავის ეთვლი რაც ყველასთან პირზე ბეკერა ბაბა უსიტყვა თვითონ დამბადი და მაინც მერტო მომეც მიშელი სიმღერის ხმარს მერნა ნათელი და სიყვარული ვინათებს ზა ჩამოვიდოდი იქ დაკოცნი დიდკას. ეხლა შენ რო იმღერე, ოჯახში კიდე დაგვრჩა ერთი. ჩვენი ახალგაზრდა ივერიელი, ახალგაზრდა თაობის წარმომადგენელი ივერის, ჩვენი ქალიშვილი ქეთევან ციკლაური. ხოთ. კიდე მოგართ? ოკი, ქეთოს მოუტანეთ გასულს. აბა დაველოდი ქეთი რას იცავს რა. ნაცვი მარი ბახი, ნაცი ფერები სკრეპტი სველი ხელებით წვიმა მითხრა ამ დილით მოსულაო აპრილი მოზღავებულ ფიქრებს ვეღარ ვერევი სველ ყვავილებს სხვა სურნელი ქონია სადღაც საქხარ მელოდები მგონი ნუ და მივიწყებ როცა მოგაგონდები ეს ამის ბახში დაგელოდები მარცხვა
მაინც განახავ დღეს თუ ხვალ ჯერ არ ვიცი რას მიმზადებს აპრილი ხალბატონებო 40 წლის მანძილზე ბევრი რამ ქონდა ჩვენ როგორც თავშიც მოგახსენეთ სასიხარულო და მოვიგონოთ ყოველთვის ეს სასიხარულო მაგრამ ჩემი წლის კაცი როდესაც გადაწყვეტს კონცერტი გააკეთოს თან სოლო კონცერტი მან ორი გზა არსებობს ერთი არის როდესაც აი კრესლო დაიდგა რაღაც სავარძელი ბოდიში ფეხფეხზე შემოვიდო და მეგობრები შემოვიდნენ. მადლობა ღმერთს, უამრავი მეგობარი მყავს, თუმცა ეს ივერიელები ძალაზე არიან და ხმაც აქვს და ყველაფერი. დაასდე და მათთან ერთად ჩაატარო ეს საიუბილეო საღამო. მაგრამ ბატონ ჯემალ ბაღაშვილთან ერთად გადავწყვიტეთ, მეორე გზა უფრო რთული აღერჩია. მარტო დამდგარიყავი რამე თუ ეს სოლო კონცერტია, ეს საიუბილეო კონცერტია. და შევდგომოდი ამ ძიმე და საპატიო გზას, რაცაც დღევანდელი დღე ქვია. მაგრამ აქ ეგრე არ არის ჩემი მეგობრები, მაინც ჩემთან არიან ჩემი ივერიელები. ბატონი ნუგზარ კვაშალი, გთხოვთ მიესალმეთ. ბატონი ვიქტორ ლალიაშვილი. კომპოზიტორი, მეგობარი, ძმა, ბორის შხიანი. და რა თქმა უნდა, გია ბაღაშვილი. მაგრამ ეგრეც არ არის საქმე. აი აქ ერთ-ერთ რიგში აღარ მახსოვს აგეი თავებს ვხედავ ჩემი ივერიელებისია. ისინი დასდნენ იქ და არიან ასე ვთქვათ ჟიური. ჟიურის თავმჯდომარედ გვინდოდა მარინა ბერიძე დაგვენიშნა. მაგრამ გადავწყვიტეთ არ დაგვენიშნა. დავნიშნეთ მისი მეუღლე, ისეც ივერიელი, ჩვენი ძირძველი წევრი, ჩვენი ზურაბ ლალიაშვილი, ის არის თავმჯდომარე. თავის საქმეს აკეთებს. და რატო არ დავნიშნეთ მარინა, იცი? მეორე გაყოფილებაში არ გადამიყვანდა, ეგ ნახდა თვითონ. არ არსებობს ეგეთი. აბა, გთხოვთ. მზე ამოდიოდა, თვარე ჩადიოდა, მამალი ყიოდა, კვამლი ადიოდა, ვიღაცა სიოდა, ვიღაცა შიოდა, ვიღაცა ტიროდა და დრო გადიოდა. მითარცა ღვინო ქვეყრიდან ხაფში, ხაფიდან დოქში, დოქიდან ჯამში, ქართული სისხლი
ქართული სული გადადიოდა კაციდან კაცში გადადიოდა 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 და მოდიოდა და მოდიოდა და მოდიოდა და მოდიოდა ვითარ სამყვარი ვითარ საღვინოდან ხიდან ჯამში ქართული სისხლი ქართული სული გადადიოდა კაციდან კაცში სადაქსა სვანდნენ, ამხრევდნენ, ღრიდნენ, უხმერთოდ რხნიდნენ, უგულოდ ხიდნენ, და მიუხედავად ამის სამაის, გამოიარა რუსთველის გული, გამოიარა ვახტანგის გული, გამოიარა დავითის გული, გამოიარა თამარის გული, გამოიარა სულხანის გული. და დღეს შოთაის ნაქონის სისხლით, და დღეს ვახტანგის ნაქონის სისხლით, და დღეს სულხანის ნაქონის სისხლით, თბილისის ფართო ქუჩებში დადის ლეილა ლონარა ანანი ელისო ფარკა გიორგი გიბი და იარონ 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 ამი და დღეს შოთაის ნაქონის სისხლით და დღეს ვახტანგის ნაქონის სისხლით და დღეს სულხანის ნაქონის სისხლით თბილისის ფარკო ქუჩებში დადის ლეილა ლონანა თიანანი ელისო ბაჟა გიორგი გიბი და იარონ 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 ამი და იარონ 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 მადლობ. ძვირფასო მეგობრებო, ვიწყებთ მულტიკლაურის საიუბილეო საღამოს მეორე განყოფილებას. აი ამ ფარდის მიღმა განლაგდა და სრულიად მზადყოფნაშია ქალაქ თბილისის მუსიკალური ცენტრის სიმფონიური ორკესტრი ნიკა მემანეშვილის ხელმძღვანელობით. დირიჟორი ანსამბლ ივერიის ყოფილი წევრი, ამჟამად თბილისის კონსერვატორიის პროფესორი ავთანდილ მამაძაშვილი. ინ პატარა სიყვარული სრემლევს პიცა ინ თეთრაგვას დედა ჩემი სისფერთვალებს პიცა მიცას ბაჟას გულზე და ღრილ მიცას ბრიშნას პიცა ნისლებში რომ იფერქალებს ძავეცე მომიტირებ დანანებით ნახველს გულში არასოდეს გავიბლები საქართველოს სლავაზებო საქართველოს მარალებო
მახარეთ თქვენი ფერის ყვავილები. საქართველოს ლამაზებო, საქართველოს მანანებო, დამახარეთ თქვენი ფერის ყვავილები. გული დამახ სიყვარულით განახელი, მყვარებია ო ცრემლებიც მყვარებია, ჩემი ქვეყნის ძველი დარდი დანაღველი, ხანჯარივი გულში გამიტარებია. ვეცე მომიტირე დანანები, ნაღველს გულში არასოდეს გავივლები. საქართველოს ლამაზებო, საქართველოს მანანებო, დამახარეთ თქვენი ფერის ყვავილები. ნაღველს გულში არასოდეს გავივლებდი. საქართველოს ლამაზებო, საქართველოს მანანებო, დამახარეთ თქვენი ფერის ყვავილები. მანანა გამომეცხა და ჩამოფრიდა სპეციალურად. დიდი მადლობა. სარდიცი ისტავეცე, მე სარვიცი რა მინდა, ამ ძებნაში სიჭაბუკის ნახევარი გაფრინდა. მისამართიც არ დატოვე ჩემი სევდა გავა. ბევრი მინახავს თქვენი სანაუკან დაბრუნებული. მაინც მოგწერ მოხანთ აშენებ ფესახსა ისე უკან გარბიხარ. ისევ მისა მარტო იქნებ დარდი გავახოლო, ეგებ გული გავარდო. იქნებ არაც გავატანო. ვა ალექსანდრე, გამარჯობა. როგორ გამარჯობა, როგორ იზარ. მისამართიც არ დატოვე ჩემი სევდა გაგანდო, მაინც მოგწერ
მოგცე პარაც ისე ომისა მართო იქნე გული გავახოლო იქნე გული გავართო ყველა ხევსური და ყველა სვანი ქართველი ქალი თოლებმა ყველა ჩემი თბილისი და ფიროსმანი არ ვიცი ასე რამ შემაყვარა შემი თბილისი და პიროსმანი არ ვიცი ასე რამ შემაყვარა მოკდა თუ არა ყველა მაცხოვრა ცოცხალი არ ვინ არ მიდარა მე ფიროსმანის ქუჩაზე ცხოვრო და ყოველ დილით ხდები ნიკალას და ყოველ დილით ხდები ნიკალას ცილგათე ხილი და არეული ჭიქარახით გაიხსნის მადას მერე შექრება ვით თუ არეული და ორთა ჯალის ლამასებს ხატა მერე შექდება თუ არეული და ორთა ჯალის ლამასებს ხატა ქართული წეცო ქართული ზვარი ყვარი ხრიედა ყვარი ანგარა ჩემი თბილისი და ფიროსმანი არ ვიცი ასე რამ შემაყვარა არ ვიცი ასე რამ შემაყვარა არაფერი არ მინდოდა
არაფრისთვის ვიღავ ცოდო არაფერი არ მინდა და არაფრისთვის ვიღავ ცოდო არაფერი არ გამოვა არაფერი უნდა ცოდო ალბათ იცანით ეს მისამღერი პიროსმანში იყო მიუზიკ პიროსმანიდან არის ეს ნიკალა მღეროდა და სხვათაშორის ნამდვილად მღეროდა თურმე ამ სიტყვას ამ ფილოსოფიურ სიტყვებს უყვარდა ძალიან ამის სიმღერა რატომ მოგახსენებთ რომ ჩვენი პიროსმანი ეს 10 წლის მანძილზე დიდი რუდუნებით სიყვარულით სითბოთი გაჭირვებით რამდენი აღმავალ-დაღმავალი წლები შეხვდა ჩვენს პატივცემულ ჩემს მას, ჩემალ ბაღაშვილს, სანამ მიაღწია იმას, რაც მე თქვენს თვალწინ წავსდექით და მადლობა ღმერთს, მარტო ქართველმა მაყურებელმა კი არა, სხვა ქვეყნის მაყურებელმაც დიდი სიამოვნებით მიიღო და დააფასა ეს უაღრესად დიდი და ლამაზი ნამუშევარი. რა უნდა ვთქვა, თუ არა დიდი მადლობისა იმ ჩვენს გენიალურ კომპოზიტორს ალექსანდრე ვასილაიას მიუძღვნეს ჩვენგან. ჩვენგან. გავაგრძელებ ახლა. ამ საჩუქრისათვის, რაც მან გაიმეტა და მისმა გენიამ გაიმეტა საქართველოს და საერთოდ დედამიწისთვის. როგორ არ უთხრა მადლობა ჩვენს სცენარის ლიბრეტოს ავტორს ჯემალ ბაღაშვილს. როგორ არ უნდა მოიხსენიო ბატონი მორის ფოცხიშვილი ეს გენიალური პოეტი და სხვათაშორის მისი ლექსები ამღერდა და არა ტექსტები პიროსმანში. აი ესეთი რუდუნებით არის მოყვარული ეს ყველაფერი. ჯემალს დიდხან სიცოცხლეს უსურვებ, მათ კი ნათერში იყოს მათი სული და ხსოვნა. დემდურის ნეტავ კაცი თავის ბეთს დარც ხომ გვერდით სიხარულის დღეს თუ ჩემსკენ თუ არი შუქი არ აღწევს ხოლავ ჩემი მზე ამუანათებს ამოვადა ამუანათებს დღეს თუ ჩემსკენ თუ არი შუქი არ ახსენს კვალ ჩემი მზე ღერისე როგორც ემღერება სულს ისე ხატავ როგორც მთელს და მსულს რად მივანდო სული ეშმახსა და თუ მფარველა ანგელოსი ხარ მემფარველად ანგელოსი ხარ აქ მივანდო სული ეს მასალა
ანსამბლი ვერია უკვე 50-ზე მეტი რაც არსებობს. ხოლო ტარს ჩვენ არ ვარსებობთ, არამედ მოქმედებთ კიდევაც. ესეა. როგორც ამ საღამოს დასწრიში მოგახსენეთ, ბევრ გამარჯვებასთან ერთად, რომელიც თანხმდებდა მთელი ჩვენი შემოქმედების გზაზე, დიდი ტკივილის განმიცადეთ, უზარმაზარი ტკივილები გადავიტანეთ. აი აქ, ამ სცენაზე, ამ სცენიდან ორი წლის წინ გავაცილეთ ჩვენი საყვარელი ბუთხუზი. მაგრამ საქმე ის არის, რომ ეს ანსამბლი ივერიისთვის არ იყო ერთადერთი დანაკლისი. ამ ხნის მანძილზე ჩვენ კიდევ ოთხი წევრი დავკარგეთ. ასე დრო მიდის, ალბათ ეგრე იყო საჭირო, მაგრამ ისინი ახალგაზრდები წავიდნენ. აგერ ბუთხუზი, გიორგი ლეონიძე, მის გვერდით ამირან ბოჭორიშვილი, გიორგი ლეონიძე პირველი იბერის საწყისი წევრი იყო, არაჩვეულებრივი პირველი ხმა. ამირანი ბოჭორიშვილი, ჩვენი ამირანუკა, რაჭველი ბიჭი იყო. აგერ ციწაკას ვეძახთ, ისეთი ხუმრობები იცოდა და ისეთი კარგი იყო სცენას წარმოუდგენლად. და ბოლოს თენგის შხეიძე. ნათესი იყოს თქვენი ხსოვნა, ძმებო. და სურს მათ მიუძღვნა ბორის შხიანის სიმღერა „მეგობარო“. ეს ცხოვრება დღემდე ისე გამივლია, გულს ხალატი არასოდეს გამივლია, საფიცარი ჰქონდა მხოლოდ ერთი, ძმობისა და სიყვარულის ღმერთი. ეს ცხოვრება დღემდე ისე გავია, არ უჩივი გულის არცეთ ნაიარებს, ვერ მჯობნი და კაეშანი დარდი, გვერდით ყავდა მეგობარი ნახდი. შენზე სლოცა, მეგობარო, შენზე სლოცა, შენს კაცობას ბოლომდე რომ ერთულებს, ცოცხლებს ალალს სინდის ნამოს დაგილოცა, ვინც ავიდა ვენას ვალე მასულებს. გული ქონდეს უღალატო ერთიანი, დაგვითენდეს დღენათელი დღემზიანი, ვერაფერი მოგვერება ქვეყნა, თუ ვიქნებით ერთად.
ჩვენი დარდი, ჩემი სევდა ტკბილია. ჩვენი ხინი სიმღერა და ღიმილია. მეგობრობას წამოვუდგეთ ფეხზე, ალალ იყოს ეს სიმღერა თქვენზე. შენზე სლოცო, მეგობარო, შენზე სლოცო, შენს კაცობას ბოლომდე რომ ეკულებ. ცოცხლებს ალალ სინდის ნამუს დაგილოცავ, ვიცა ვიდა ვენა სვალე მაცულე. შენზე სლოცო, მეგობარო, შენზე სლოცო, შენს კაცობას ბოლომდერო მიერთულებს. ცოცხლებს ალა სინდის ნამოს დაგილოცავ, ვინც ავიდა ვენაცვალე იმათ სულებს. მეგობრობას წამოუდგეთ ფეხზე, ალალ იყოს ეს სიმღერა თქვენზე. ახსენოთ, რომ ეს სიმღერა მე დიდი ხანია არ მიმღერი, ერთი 26 წელია მაინც, 28. ნუ გაგიკვირდებათ ამ სიმღერის წარმატებას და იმ სპექტაკლის წარმატებას, იმ მიუზიკლის, რომელსაც არგონავტები ერქვა, თან ხვდა ჩემი ოჯახის უზარმაზარი გასაჭირი. ის რაც არასოდეს დავიწყებას არ მიეცემა და რამაც მე სიკვდილს ცოცხლის ზღვარზე დამაყენა მეც და ჩემი ოჯახიც. ნუ გონიათ, რომ ეხლა შეცოდების თვალსაზრისით ლაპარაკობ ამას არ ფსურს კიდევ ერთხელ ვიმღერო ეს სიმღერა და ამით მე ჩემი სამადლობელო გადაგიხადო თქვენ, იმიტომ რომ თქვენ მე მხარში დამდეგით მაშინ, როდესაც ძალიან მიჭირდა. მე სხვანაირად ვერ გადავიდა. ასევე მე მადლობა უნდა გადაუხადო ჩემს და ჩვენს საქართველოს იმედს, სულს, მამას, ჩვენს კათოლიკოს პატრიარქს უწმინდეს და უნეტარეს. იმიტომ რომ მისმა მამობრივმა სიყვარულმა, მისმა დარიგებამ, მისმა მოფერებამ, მისმა გვერდშიდგომამ მე სენაზეც დამაყენა და მე და ჩემს მეუღლეს სიცოცხლე შეგვინარჩუნა, არც მეტი, არც ნაკლები. მადლობთ მას, მუხ მოყრი და ქეთ მოყრი. Oh,
თითქოს გუშინ იყო ხელი გადარებდი სათუთა ამაღად თმებს გივარცხნიდი ნასა შენ კი ცინოდი ლალა ახულო წრემლით ნაფერებო ძუძუს მოცხვედილო ძმებო ქართველებო ძუძუს მოცხვედილო ძმებო ქართველებო ზეცათა ზიდულო მებო გვეხოშვილ ჩვენთა უღმერთო წამება ხატება ნათელო სანთლად დამთებულო მომავლის ქართველო ასე სიყვარულის გამადიდებელო ჩემო საქართველო
მართლმა დიდებელო.
საქართველოში ვადებოდნენ და შემდეგ მუდამ ფუსნენ ამაზე ეს თვით მაინ დაბრუნდებოდეს ჩვენი ბავშობა და სილამაზე თავს არ მოიკლავს ქართველი არა ის შეიძლება ბრძოლაში მოხდეს ერთი მეტი სიცოცხლე არა გვერდებზე ქვეყნა და განმეორდეს When was katovan vel sagan mokdev velam da igos velam ikodes chen sheitleba bzolashi mokdev magram astmashi tovepsi sotsret agan sitsotsle atsena varto tsiknis vela kardarotse ay betnie tsesa umados rotsa chekasi tanve anaze ლიგვი დუსარში ეხამ სარას თოთლები არ გასოელია ეხამ ცეკისეთი სოლის დიტაძაში ჯერ ყვავილებს არ მოგცენ. მე მივხვდი, რომ ერთი 20 წელი მაინც მჭირდება თემურივით, რომ კარგად გამოვიყურებოდე. დღეს მივხვდი ამას. თემურმა რომ დამირეკა, მითხრა ხომ მოხვალო. აუცილებლად მეთქი, ისედაც მომივიდოდი, რომ არ დაგერეკა. ჩოხით მოვალ მეთქი, მართლაო? დიახ მეთქი. ყვავილები პირველად ამომავს სცენაზე და ამას ჩემი სულიერი მეგობრისთვის ვაკეთე. კიდე რას გააკეთებოდი? კიდე რა გავაკეთო მეთქი და აი რა შემიძლია იმას გავაკეთო კითხვით უკვე მაგრამ იმას ვიტყვი იმ ლექს რომელსაც ძალიან იშვიათად ვამბობ ხოლმე ეს სიტყვები კითხვით უკვე ამ ლექსში თავარია ერთადერთი სიტყვა სხვა ყველა სიტყვა მაგრამ განსაკუთრებით თავარი ჩვენ ვაშკაცობა ძველთაგან მოგდგამს ყველამ გაიგოს ყველამ იცოდეს ჩვენ შეიძლება ბრძოლაში მოკვდეთ მაგრამ არც მაშინ ტოვებ სიცოცხლეს. რადგან სიცოცხლე ასე ნავარდობს, სიკვდილის ყველა კარი ჩარაზეთ და იმ ბედნიერ დღეს გაუმარჯოს, როცა ჩვენ
გავჩნდით ამ ქვეყანაზე. უღრმესი მადლობა გოჩა. ნება მომეცით, არ შეიძლება სხვანაირად, რომ მადლობა გადაგიხადოთ პირველში თქვენ, ქალბატონებო, ბატონებო, გამონახეთ დრო, მოგწანდით. სურს აუცილებლად დიდი მადლობა გადავუხადო ქალაქ თბილისის მერიას და განსაკუთრებით ბატონ გიგი უგულოვას და მერის კულტურის სამსახურს, რამე თუ მათი დახმარების გარეშე შეუძლებელი იქნებოდა ამ კონცერტის გამართვა. Московидан чамовиден стумреви. Диди мадлоба. Спасибо вам за то, что вы приехали. Ძალიან სურს მე ხაზე გავუსვა ჩვენს მეგობრობის აკადემიას, ჩვენ აკადემია გვაქვს ესეთი, მისი წევრობა დიდი პატივია მეგობართა აკადემია დავარქვით. აუცილებლად ჩვენს საავიაციო ქარხნის დირექციას და ბატონ ნოდარ ბერიძეს, ასევე ელმავალ ვაგონშემკეთებელს ბატონ იურის, იცით რამდენი, უი, სუდამავიწდა, ჩემი ფეისბუკელო მეგობრებო. ისეთი კარგები არიან, გადასარევები, იცით რამდენი მეგობარი მოყავს და მეც ყველას მეგობარი ვარ. მადლობთ მათ ასეთ თავდადებული გვერდში დგომისთვის და გამოხმაურებისთვის, იცით როგორ ძალას მადლიანენ. ნუ გეშინია, მიდი, მიდი, აქავართო, აბა სადა ხარ, რა ვიცი, ალბათ აქ ხარ. ასევე ჩემს ალბათ მოგესწენებათ, მე ცოტა ისეთი ის ვარ, სტიქაროსანი ძალიან პრინტი. მამა დავით, ბოდიშს გიხდით რა, აქ არის ჩემი მამა დავითი და ჩემი წინამძღვარი და წინამძღოლი და სხვებიც ის სასულიერო პირნი. დიდი მადლობა თქვენ და ასევე ჩვენს, რა თქმა უნდა, ეკლესიას გვერდში დგომისთვის და აი ესეთი აურა როტრიალებს თუ რა ვიცი სული როტრიალებს აქ. დიდი მადლობა. როგორ შეიძლება დავივიწყო, ქალბატონი ბასა ფოცხიშვილი და თამარ ფოცხიშვილი, ეს უზადო აწონილი თავისი გემოვნებით, თავისი შეხედულებით, თავისი ქართველობით, სულით, ყველაფრით, ხორცით, რომ აი ეს რაც კი გაკეთდა, ეს რაც კი ვაჩვენეთ, რაც კი არის გარშემო, მათი შექმნილია. უღრმესი მადლობა მათ. რა იქნებოდა ეს საღამო, მე რო უღრმესი მადლობა არ გადაუხადო ჩვენს რეჟისორს, სცენარის ავტორს, ჩემს ძმას, მეგობარს, ჩვენს ჯემალ ბაღაშვილს. არ გამოდის ხოლმე სცენაზე ჩვენი მოსკოველი მეგობრები, ჩემი ბატონი პეტრე მოგზანდება. Угромеси мадлоба, огромное спасибо вам, золотой, дорогой мой. Ну, это же надо, спасибо, золотой. Ес миси Калишвилия, ес планетитан чамовида специалура, წარმოგიდგენია. Сразу будет у тебя самое лучшее настроение. Пускай у тебя всегда будет замечательно. Yeah.
Урмеси мандова, оцнане бисти, диди мандова, асети, ситко сганете бисти. Оно вас чекати на се, гене мандова. Ицов, ага ти правито, ме чекати ово. Ес, гениалур идеја, тата мис, тишко православни, не састаулијате. Чекати от вас, миси мадли, напалки, правда.